2, 3, 4. მე ვიბრიძე ყოველდღიურად თვალს ვატყუებ თითქოს წინა ფიქრები სიზმრები მომავალზე 8 წელი ტრიალებს აი ასე. განვითარება აღარ გამოდის წრეზე ვტრიალებთ ეს არ მიდის და ის არ ჩამოდის. ისევ დაპირებები ამაოები პოლიტიკურად ქადაგებელი მამაოები. მხოლოდ მომავლის მცირე იმედი შუაში ვდგავართ ვერც აქ დავრჩით და ვერც იქ მივედით. ნუღზე უიმედობა შემოგვეყარა ხვალ უსათბუროდ უნდა გეშვებოთ ჩემო ქვეყანა. ჩემო პატარა გუგულო, იმედის მატარებელო, ოცნების ინტერაქტივის ანშლაგი ჩამტარებელო, ხელისუფლების დიდების მქადაგებელო ბულბულო, მართლა ბაჯაღლო ყოფილხარ ჩემო პატარა გუგულო. ისე ეს მატარებელი ოქროსფერი და დიდია, მაყურებელი გავწამდით მალე რა ჯუდუბიძია. იმედის კლიპშიც შევძელით გვარამიას ნახვა. რა ყველგან ეს კაცი არის, ნიკა ხარ თუ ბახვა? 4 წელი არსად ჩანდა კაცი სადღაც მოტყდა, მაგრამ ამ 4 წლის თავზე სასწაული მოხდა. მე არ ვიცი სად იპოვეს, ან ვინ გამოიძახა, საარჩევნო ბილბორდებზე ბიძო გამოისახა. ურუგვაიში პლანებს ზრდის, გეგონება მუხა, პლანი კარგად დაამწიფა, თვითონ არის ტრუხა. ლარის კურსი ისეთია, ვით მორევი შავი ზღვისა, თუ ასე სტაბილურია, მაშინ რატო გვასწრებს სხვისა? გახარიას ეს 8 წელი არ ეყო. კიდევ სურს რომ პრემიერად დაგიდგეთ. ნუ ღრცხვენი აქვთ ხო, პირდაპირ გითხარი, კიდევ გინდათ, ვერ გაძეხით? გავიგე, გავიგე, შეხედე, გავიგე. ცაფირუს ხმელე ზურმუხტო, ჩემო სამშობლო მხარეო, თუ გინდა ვიდზე მოხვიდე, საჩხერეს დაემგვანეო. ერთადერთი რასაც ვერ ერევა დრო, ხელოვნება მეგონა და საჩხერეა დო. ჩინოვნიკმა და მამაომ ერთად გამართეს მსვლელობა, შიში ვერ იხსნის წაგებას, ცუდია ფარისევლობა. მთავრობის კრებას დაესწრო, ლოცვა გამოდგა ამაო, ოცნება ღმერთმა დატოვა, შენ სად ვიძვრები მამაო? სად ვიძვრები, მართლაც არ მიდიხარ დო? მხოლოდ მომავლის მცირე იმედი შუაში ვდგავართ ვერც აქ დავრჩი და ვერც იქ მივედი. ნუღზე უიმედობა შემოგვეყარა ხვალ უსათბუროდ უნდა გეშვებოთ ჩემო ქვეყანა.